ქურდი იქნება ყველა საზოგადოებაში და მომპარავი მოიპარავს. ქურდებს თავისი ღმერთი ყავდათ ძველ საბერძნეთში, ახლა მიხეილ სააკაშვილი არის უბრალოდ ჩაუხედავი, გაუნათლებელი, ბნელი პიროვნება ამ საკითხში, იმიტომ როგორ შეიძლება ამოძირკვო ის, რაც არის ადამიანის ბუნებაში. ზოგი მოიპარავს, ზოგი არ მოიპარავს, სახელმწიფოს მოვალეობა არ არის ქურდულ მენტალიტეტთან ბრძოლა. პრეზერვატივს გააჩნია, მას შეიძლება ჰქონდეს არა დაცვითი, არამედ სიამოვნების მიღების საშუალებაც, თუ იგი გართულებული არის გარკვეული ტექნიკური საშუალებით. მაგრამ არსებობს ორი ტიპის ასეთი პრეზერვატივი, ერთი დაცვითი საშუალება და მეორე სააქვს აი ეს ექვს ორმოცხონის დაკმაყოფილების ფუნქცია. აი სწორედ ის ვერ გაიყიდება და ესეთი გაიყიდება. ძალიან მარტივია, ამას ჩამონათვალე არ ჭირდება.